40 წლის ასაკისათვის ჩვენ ორგანიზმში 2-დან 15 კილომდე შლაკი გროვდება და ეს შლაკები მარტო ნაწლავებში არ გროვდება. მათ შორის ძვალსახსოვან სისტემაში და აი ნუ როცა ადამიანებთან მე წმენდას ვიწყებ დეტოქსი, ნუ დეტოქს პლუსი კიდევ უფრო უკეთესი კრებულია და რამდენს უთქვამს ხოლმე, ხო, თუნდაც ამ კრებულის გავლის შემდეგ, რომ როგორ დამიბრუნდა ხერხემალში ელასტიურობა. თუმცა ვიმეორებ, მხოლოდ ერთ სისტემაში არა, მაგალითად ეხა იწყება ალერგიების სერიოზული გამწვავების ხანა. ეს იცოდეთ, რომ ინტოქსიკაციის მესამე ეტაპია და როგორც ნუტრიციოლოგი გეტყვით, რომ ორგანიზმში ჩართულია გამორეცხვის ეტაპი, ანუ ძალიან ბევრი დაგროვდა და ცდილობს, რომ გარეთ გამოიტანოს. შესაბამისად, როცა ჩვენ ვკავდებით წმენდით, ანუ ამ შლაკების ტოქსინების გარეთ გამოტანით, ჯერ უკან იხევს და ბოლოს საერთოდ დაგავიწყდებათ, რომ ალერგია გაქვთ. ამიტომ ვიძახი ყოველთვის დავიწყოთ.